ევროპული განათლების აკადემიამ ბიდისიმ კურსდამთავრებულებს სერტიფიკატები გადასცა. ღონისძიება აკადემიის გორის ოფისში მოეწყო. სერტიფიკატები ამჯერად ფარმაციის კურსდამთავრებულებს გადაეცათ, რომლებიც ასევე ჩაირიცხნენ სადიპლომო კურსზე. აღსანიშნავია ის, რომ ბიდისი აკადემიის მსმენელებს საშუალება ეძლევათ კურსის გავლის შემდეგ გაიარონ სტაჟირება სხვადასხვა სამუშაო ადგილებზე. დღეს აკადემიაში გამართა, როგორც მოგახსენეთ, წარმატებულ მსმენელთა სერტიფიკატების გადაცემა. ჩვენ უკვე ყავს რამდენიმე უკვე დღევანდელი გაშვებული ჯგუფიდან რამდენიმე კურსდამთავრებული გაგზავნილი ვაკანსიებზე და ასევე დასაქმებულები, რაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნოა და მუდმივად ვცდილობთ კურსდამთავრებული მსმენელი მხოლოდ სერტიფიკატით ხელში არ დარჩეს, ის გაიგზავნოს ვაკანსიაზე, სტაჟირებაზე და აუცილებლად ჩვენი მიზანი არის დასახულ მიზანს მივაღწიოთ, წარმატებული კურსდამთავრებულები შემდეგ დასაქმნენ. ჩვენ გვაქვს არაერთ კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულებები, სადაც ხელშეკრულებები ითვალისწინებს სტაჟირების შემდეგ წარმატებული მსმენელების დასაქმებას. ეს არის აფთიაქები, კლინიკები, ტურისტული კომპანიები, რესტორნები, ბაგაბაღები, IT-ის მიმართულები, სხვადასხვა ორგანიზაციები. შესაბამისად, დამსაქმებლები გვიკავშირდებიან და ვაწვდით გადამზადებულ კადრებს, ისინი გადიან შემდგომ სტაჟირებებს და წარმატებული მსმენელები საქმდებიან. წარმატებით დაასრულეს სასერტიფიკატო კურსი და გადადიან, ჩაირიცხებიან დავით აღმაშენებლის აკადემიაში, სადაც გააგრძელებენ სადიპლომო კურს. ეს არის პროფესიული სასწავლებელი, სადაც აიღებენ შემდეგ დიპლომებს. სწავლის პროცესში ბევრმა მსმენელმა შეავსო ვაკანსიაზე თავისი მონაცემები და იმ უნარების გამოყენების მიხედვით, რაც აქ შეისწავლეს, საკმაოდ დამაჯერებლად წარდგნენ ვაკანსიაზე და ელოდებიან სამუშაოს დაწყებას. ბიდისი აკადემიის კურსდამთავრებულები ამბობენ, რომ აქ გავლილი გადამზადება საუკეთესო საშუალებაა პროფესიული განვითარების კუთხით. სწავლობ სახელმწიფო სასწავლებელში, კერძოდ ბიზნეს ადმინისტრირებაზე, მაგრამ მინდოდა კერძოდ დამატებით გამევლო აქ ბიდისი აკადემიის სასერტიფიკატო სადიპლომო კურსზე. ახურჩევ ყველას, ვისაც სურვილი აქვს, რომ მიიღოს განათლება, ურჩევ ბიდისი აკადემიას, იმიტომ რომ საუკეთესო გუნდი ყავთ. ბიდისი აკადემია პანდემიის პირობებშიც აგრძელებს მსმენელების მიღებას შრომის ბაზარზე, ისეთ მოთხოვნად პროფესიებზე, როგორიც არის ფარმაცია, ბუღალტერია, საექთნო საქმე, სკოლამდელი აღზრდა, ფსიქოლოგია, IT ინჟინერია და სხვა. აკადემია აცხადებს მიღება შემდეგი მიმართულებებით, როგორიც არის ფარმაცია, ბუღალტერია, საექთნო საქმე, სკოლამდელი აღზრდა, ფსიქოლოგია, IT ინჟინერია და ასე შემდეგ. იმეც ვიტოვებთ, რომ არ გახდება ისე ონლაინ რეჟიმზე გადავიდეთ აუცილებელი სავალდებულო, მაგრამ თუ გამოცხადდა ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა და კიდევ ერთხელ იმეც ვიტოვებ, რომ ამის აუცილებლობა არ იქნება, ჩვენც გადავალთ ისევ ონლაინ რეჟიმში, ჩავატარებთ ტრეინინგებს. აკადემია წლების მანძილზე ახორციელებს სხვადასხვა ფასდაკლების პროგრამებს დევნილთათვის, სოციალურად დაუცველთათვის და შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირთათვის. ასევე ფასდაკლების ვაუჩერები გადაეცემა სტუდენტებს. ევროპული განათლების აკადემია ბიდისი წლებია ფუნქციონირებს გორში, ქუთაისში, თელავსა და თბილისში. იგეგმება ფილიალის გახსნა ბათუმშიც.